ასოციაციის 2023 წლის პროგრამის ფარგლებში სასემინარო კურსი, იცით რომ ეს გულისხმობს მუდმივ სემინარებს, ჩვენ საერთაშორისო და ქართველ კოლეგებთან, გულისხმობს ეს სუპერვიზიებს, სამკითხველო ჯგუფებს და აგრეთვე ფსიქოანალიტიკურ ფორმაციას მათთვის, ვისაც აქვს ამის სურვილი და ასე ვთქვათ გადაწყვეტილება. დღეს ჩვენ გვაქვს პატივი კიდევ ერთხელ მივიღოთ ჩვენს რიგებში სემინარზე ქალბატონი ირინა ზარკოვა, ახალგაზრდა ბულგარელი ფსიქოანალიტიკოსი, რომელიც მუშაობს ბავშვებთან, მოზარდებთან, ზრდასრულ პაციენტებთან კაბინეტის ფარგლებში. ის არის ფრანგული ესპას ანალიტიკის წევრი, სადაც არის ფორმირებული, აგრეთვე ის არის დოქტორი ფრანგული უნივერსიტეტის ფსიქოანალიზისა და ფსიქოპათოლოგიაში და დღეს ჩვენ ის გვესაუბრება თემაზე, რომლის სახელწოდებაა სიმპტომები და ოჯახის დინამიკა ფსიქოზის საწყის ფაზაში მოზარდებთან და ორი კლინიკური შემთხვევის ანალიზი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ირინა ზარკოვას მონაწილეობა ჩვენ სემინარებში მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ სოფიასთან და ბულგარეთის ჯგუფთან დიდი ხანია თანამშრომლობთ. ეს გაცვლა და ეს თანამშრომლობა ფრანგული ჯგუფთან ერთად, იმიტომ რომ ამ ჯგუფებს ფრანგული ასოციაცია აერთიანებს, არის ძალიან ნაყოფიერი ჩვენთვის, ნაყოფიერი იმ გაგებით, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ იმ გზას, რომელიც მათ ნაწილობრივ გაიარეს და ის გადიან კიდეც და ამ გამოცდილებას მუდმივად ვცვლით ერთმანეთში. და აგრეთვე ირინას დამსახურება არის ის, რომ ის ჩვენი რამოდენიმე კოლეგის ფორმაციის პროცესშიც მონაწილეობას იღებს. ადგილზე თუ დისტანციურად. Voilà, Irina, je vous ai présenté ceci, je soulignais l'importance de nos relations interassociatives entre espace bulgare pour la psychanalyse et espace géorgien pour la psychanalyse, et aussi votre rôle dans la formation de notre groupe et de quelques collègues, et aussi l'importance de ces échanges. Et aussi, je parlais de votre sujet qui concerne les adolescents, les pré-rentrées à la psychose et deux cas cliniques que vous allez nous présenter. Je vous remercie encore une fois et je vous écoute. C'est moi qui vous remercie et Giga, vous avez dit l'importance et la richesse de nos relations associatives. Et quel plaisir de vous voir, Maya et Hélène, je vois. Oui. Bonjour. Bonjour, merci. Bon, je vais commencer, c'est un sujet assez spécifique. Le début de la psychose à l'adolescence, la dynamique familiale, les premiers symptômes, et le contre-transfert. დიდი მადლობა, რომ ესე იგი ძალიან გახარებული ვარ თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი ურთიერთობები ასოციაციებს შორის და არის ძალიან დიდარი ეს ურთიერთობა გამდიდრებული შინაარსობრივად და ის თემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს, ეხება ფსიქოზის საწყის ფაზას მოზარდებთან, ოჯახის დინამიკას და პირველ სიმპტომებს, რომლებიც ჩნდება ამ დროს. Bon, je commence. Tout à fait. J'ai choisi ce sujet car il m'est déjà arrivé de travailler avec des adolescents souffrant d'une psychose dont les symptômes se déclenchent et deviennent plus visibles, plus bruyants, plus dérangeants à l'adolescence. მე ავირჩიე ეს საკითხი, ეს თემა იმდენად რამდენად ვიმუშავე იმ მოზარდებთან, რომლებიც სწორედ მოზარდობის ასაკში შესვლის დროს მათი ფსიქოზი ხდებოდა უფრო ხმაურიანი, უფრო მწვავე და უფრო ესე იგი მანიფესტური და ესე იგი დახუნძლული სიმპტომებით. Bien sûr, au niveau de la structure, ils étaient déjà psychotiques.
რა თქმა უნდა, სტრუქტურის დონეზე ისინი უკვე იყვნენ ფსიქოტიკები, მათ ჰქონდათ ფსიქიკური სტრუქტურა, იქამდე ვიდრე ჩართავდნენ ფსიქოს. Car, vous le savez, la structure apparaît en bas âge. იმდენად რამდენადაც სტრუქტურა ყალიბდება ძალიან ადრეულ ასაკში. Je vais vous présenter un cas dont le vrai travail thérapeutique et psychanalytique n'était même pas commencé. მე წარმოგიდგენ შემთხვევას, რომლის დროსაც ფსიქოთერაპიული და წმინდა ფსიქოანალიტიკური სამუშაო ვერც კი მოასწრო დაწყებას, კი არც კი დაწყებულა. Le déni, le mensonge gouvernaient dès le début, et donc mon travail, mon désir et mes efforts frappaient au mur. უარყოფა და ტყუილი თავიდანვე იყო გამეფებული ამ შემთხვევაში, ამჯერად და ჩემი სურვილი, რომ გამეგრძელებინა მუშაობა ამ მოზარდთან, იგივე იყო, რაც კედელზე კაკუნეს, კედელზე შეჯახება, ეს შეახარე კედელზე. Tout le travail se déroulait au cabinet et non pas en institution, ce qui également limitait cette intervention. მთელი ეს სამუშაო კაბინეტის ფარგლებში მიმდინარეობდა და არა ინსტიტუციის, რაც გარკვეული თვალსაზრისით ლიმიტაციას ახდენდა ჩემი შესაძლებლობებში ლიმიტირებული ვიყავი. Je décrirai non seulement la clinique du sujet, garçon de 13 ans, mais toute la communication et la dynamique familiale. მე ავწერ 13 არა მხოლოდ 13 წლის ბიჭის კლინიკას, კლინიკურ სურათს, არამედ იმ დინამიკას, რომელიც მას ჰქონდა ოჯახში და ოჯახურ კონტექსტზე. J'aborderai mes propres difficultés rencontrées dans le contre-transfert. და აგრეთვე შევეხები იმ სიძნელეებს, რომლებსაც ჩემი კონტრტრანსფერის დონეზე წავაწყდი. Surtout quand on ressent que la famille essaye de nous faire complices de ce mensonge familial et quand on se sent avalé par elle. ეს ოჯახი, აი ამ ოჯახურ ტყუილში ცხოვრობს და გარკვეული თვალსაზრისით ეს ბავშვი შთანთქმულია ამ ტყუილის მიერ, რომელიც c'est mensonge familial, c'est mensonge qui règne dans la famille, ça. Oui, oui, oui. Oui. ანუ რომელიც გამეფებულია ამ ოჯახში. Dolto écrit dans le cas Dominique, il faut avoir 3 générations pour faire un psychotique. Ფრანსუაზ დოლტო დომინიკის შემთხვევაში, წიგნში რომელსაც ქვია დომინიკის შემთხვევა, ამბობს, რომ იმისათვის, რომ ფსიქოტიკი ჩამოყალიბდეს, სუბიექტი ფსიქოტიკი, ამისათვის სამი თაობაა საჭირო, ანუ გარკვეული პრობლემა სამი თაობის დონეზე. Notre désir de travailler avec les enfants et les adolescents en pleine souffrance pour qu'ils aillent mieux et vivent un peu plus facilement confronte l'angoisse maternelle. Pardon, j'ai pas compris, Irina, est-ce que vous pouvez répondre? Notre désir de travailler avec les enfants et adolescents en pleine souffrance pour qu'ils aillent mieux et vivent un peu plus facilement confronte l'angoisse maternelle. Ah oui. ჩვენი სურვილი, რომ ვიმუშაოთ ბავშვებთან და მოზარდებთან, იმისათვის, რომ ისინი გამოჯამრთელდნენ, ან მათი ცხოვრება და მათი სიცოცხლე გაუმჯობესდეს და უფრო ადვილი იყოს მათთვის ცხოვრება, ეჯახება შფოთვას, რომელიც სათავეს იღებს დედისგან. ანუ დედა ამ ანალიტიკოსის ამ სურვილზე შფოთვით რეაგირებს. En rentrant dans cette position d'un tiers, ce troisième qui sépare ce corps à 2 têtes est toujours une menace de séparation. როდესაც ეს მესამე ანალიტიკოსის სახით ეს მესამე ჩნდება დედაშვილის ურთიერთობაში, რომელიც ხშირად ქმნის ისეთ სხეულს, რომელსაც აქვს ერთი სხეული და ორი თავი, ყოველთვის აჩენს სეპარაციის საფრთხეს. გულისხმობს ფსიქოანალიტიკოსი და ამიტომ დედას უჩნდება შფოთვა ამ სეპარაციასთან დაკავშირებით. Et là, je vais citer Maud Manoni dans L'enfant, sa maladie et les autres, une phrase qui me paraît importante. L'analyse...
Excuse-moi, oui, pardon, C'est pas excuse-moi. grave. Tu peux dire plus long. Je peux. D'accord. Je cite, l'analyste doit être conscient de ce qui se trouvait déjà inscrit dans une structure avant sa propre entrée en scène. Avant l'entrée en scène de qui? Avant de rentrer en scène dans cette famille, avant de commencer le L'analyse. travail, il y a Oui, des oui, oui. relations qui sont déjà stables. Oui. C'est la scène analytique. Oui. Oui. ანუ მოდმანონი მე მოვიყვან ციტატას ბავშვთა ფსიქოანალიტიკოსის მოდმანონის ციგნიდან ჩამორჩენილი ბავშვი და მისი დედა, სადაც ის წერს, რომ ანალიტიკოსი უნდა აცნობიერებდეს, რომ როდესაც მასთან მოდის ბავშვი და მოდის მშობელი, ეს ბავშვი უკვე იყო ჩაწერილი გარკვეული ოჯახის დინამიკასა და სტრუქტურაში და რომ ამ ანალიტიკურ სცენას წინ უსწრებდა სცენა ოჯახის. Luca Constantin. Le cas Constantin, c'est le nom du garçon. Luca Constantin. Constantin. Oui. Ça fait quoi Luca Constantin. Je commence. La première consultation. Constantin a 13 ans. Allez-y. Il est ramené en consultation par ses parents. Les parents paraissent calmes et très souriants. Ils disent que leur fils, depuis un certain temps, fait des crises, des hurlements quand il joue à l'ordinateur et l'Internet n'est pas bon, ou soit quand il fait ses devoirs, toujours en présence avec l'aide de sa mère, et son père, par exemple, marche dans l'appartement et fait du bruit. C'est-à-dire, quand il est assis à l'ordinateur, dans l'Internet, ou quand il fait le jeu vidéo, j'ai pas entendu, Quand il joue, oui, quand il joue, il oui. s'énerve, il fait des hurlements, il casse. Et ou si son père marche et fait du bruit. Oui, il fait ses devoirs seulement en présence de sa mère. Et à ce moment donné, son père, par exemple, il passe, il fait un bruit et ça déclenche une réaction très agressive. Ok, oui. ანუ პირველ კონსულტაციაზე კონსტანტინე 13 წლის ბიჭი მშობლებს მოყავს, მშობლები თავიდან გამოიყურებიან ძალიან მშვიდად და მათ სახეზე ასე ვთქვათ ორივეს ღიმილი დასთამაშებს, როდესაც მიმდინარეობს პირველი კონსულტაცია და ისინი ამბობენ, რომ ჩვენი ბიჭი ბოლო დროს გარკვეულ კრიზისებს აწყობს და ყვირის, ბღავის პირდაპირ მაშინ როდესაც თამაშობს კომპიუტერთან და რაღაც არ გამოსდის, ან როცა ინტერნეტშია და მეორე ნაწილი ამ კრიზისის მდგომარეობს იმაში, რომ მას დავალებების გაკეთება დედის გარეშე არ შეუძლია, დედა გვერდით უნდა ეждდეს და თუ კი მამა ოდნავ მაინც ხმაურობს, იქით ოთახში დადის, ან ესმის მამის ფეხის ხმა, ასე ვთქვათ, ჩვენებურად რო ვთქვათ, ნერვები ეშლება და ამასთან დაკავშირებით ბღავის ეს პირდაპირ ყვირის. La conversation passe très difficilement. La mère répond en souriant et le père secoue la tête en souriant également. თავიდან საუბარი ძალიან ძნელად მიმდინარეობს, დედა რთულად, მაგრამ პასუხს მცემს ღიმილით სახეზე და მამას თავი აქვს დახრილი და ისიც პასუხობს თავდახრილი და ისიც იღიმება. Il rajoute que Constantin a des petites difficultés à l'école. Ses camarades se moquent de lui et le bousculent. მამა ამატებს, რომ კონსტანტინს აქვს კიდევ პრობლემა სკოლაში, ის იმის, რომ მისი თანატოლები დასცინიან მას ხშირად და უბიძგებენ, უჯიკებენ და ხელს კრავენ. Je me tourne vers lui et je lui demande de raconter ce qui se passe à l'école. Il n'a pas compris la question, il n'a pas compris que je m'adresse envers lui et il a regardé tout de suite sa mère.
მე მივმართავ მზერას უკვე კონსტანტინისკენ, მას ვეკითხები თუ აბა რა ხდება. რაშია საქმე და ის ვერ ხვდება თუ მე მას მივმართავ, თითქოს ვერ ხვდება და il tourne vers la mer, il regarde sa mère. Oui, il la regarde. Il ne peut pas Oui. répondre, il la regarde. და ის უყურებს თავის დედას პირდაპირ, რომ აი თითქოს დედამ უნდა გასცეს პასუხი. Constantin n'a pas d'amis, semble manquant, distinct, un peu bizarre, silencieux, ne comprend pas les questions ou qu'on parle de lui. კონსტანტინს არ ყავს მეგობრები, არის ძალიან ჩუმი, საკუთარ თავში ჩაკეტილი, გულჩათხრობილი და როდესაც მას მიმართავენ, განსარჩება, რომ თითქოს მას არ ესმის, რომ მიმართავენ მას, თითქოს ის ამაზე არ რეაგირებს. Actuellement, il fait du basketball. Avant, il faisait des danses folkloriques bulgares et du karaté, mais il a arrêté car, et la mère répond, oh, il est grand. Il le mettait toujours en dernier rang exprès. Pardon, il mettait toujours? Il mettait Constantin, le chorégraphe, mettait Constantin au dernier rang. Oui, et la mère dit, oh, mais c'était exprès. Ah oui, bon. Déjà, bon. ესე იგი, კონსტანტინი კალათბურთს თამაშობდა, ცეკვაზე დადიოდა ბულგარულ ნაციონალურ ცეკვებზე და კარატეზე. და დედამ ცეკვიდან გამოიყვანა და რომ მკითხე თუ რატომ, იმიტომ რომ მასწავლებელიო უკანა რიგებში აყენებდაო ბავშვსო, მოცეკვავეებს შორისო და მე არც მნობლიო რომ სპეციალურად აკეთებდა ამასო. Le père. Soit le père ne prend pas la parole, soit il dit « ma femme va répondre », soit il dit une phrase dont les mots sont soigneusement choisis comme s'il ne faut pas réveiller le monstre. Mama, ან საერთოდ არ ლაპარაკობს, ან ჩუმად არის ესე იგი, ან ამბობს რომ ჩემი ცოლი ვიპასუხებთ თავის ცოლისკენ იბრუნებს მზერას, ან თუ კი პასუხობს ძალიან დიდი დაკვირვებითა და სიფრთხილით არჩევს სიტყვებს, რომ თითქოს ეშინია რომ რამე ზედმეტი არ თქვას და ამით მონსტრი არ გამოაღვიძოს. რაღაცა ოჯახში. L'anamnèse est vide. Tout est en norme. Grossesse, accouchement, développement, tout. Anamnèse არის ცარიელი. ყველაფერი კარგად არის. კარფერი ისეთი პათოგენური არ არის. არის ფეხმძიმობა, არის შობიარობა, არის ბუძუძუციკოება, არაფერი. ყველაფერი არის თითქოს კარგად. Constantin a une sœur aînée au lycée. Sa sœur a sa chambre. Constantin dort avec sa mère. Pardon? Au lycée? Oui, sa sœur est née au lycée. Au lycée, oui. Oui. Sa sœur, oui, je continue, oui. Oui. Sa sœur a sa chambre. Constantin dort avec sa mère et son père dort dans la même chambre sur le lit de son fils. კონსტანტინეს ყავს და უფროსი და რომელიც ლიცეუმში სწავლობს, ასე ჩვენ ენაზე ვთქვათ, მე-11 კლასშია და მას აქვს თავისი ოთახი, ცალკე წევს. მაშინ როცა კონსტანტინი წევს დედასთან, ხოლო მამა იმავე ოთახში წევს კონსტანტინის ლოგინში, რომელიც მოაზრებულია როგორც ამ მოზარდის თვის განკუთვნილი. La mère, toujours en souriant, dit qu'il fait pollution nocturne. Oui. Constantin. Constantin, oui, à côté d'elle. Ah oui, pollution nocturne. Ah oui. Pollution, oui, c'est pas une hérésie. Non, c'est pollution, oui, nocturne. Oui. Დედა ამბობს, რომ კონსტანტინი ჩემთან წევს ღამე და მას აქვს ღამის პოლუციები, პოლუცია რას გულისხმობს. Constantin est élevé par sa mère et sa grand-mère jusqu'à 6 ans. კონსტანტინი აღიზარდა 6 წლამდე დედამისისა და თავისი ბებიის მიერ. Le père est fonctionnaire au ministère des Affaires intérieures. La mère est comptable. La famille vit isolément, très fermée.
მამა არის ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობს, ფუნქციონერია, დედა არის ბუღალტერი და ძალიან იზოლირებულ ცხოვრებას ეწევა ოჯახი. La première séance est sèche, pas d'informations, vide, un peu bizarre. ცოტა უცნაური იყო, რომ პირველ სეანსზე ამდენად უცნაური იყო, რომ ძალიან ცოტა ინფორმაცია მივიღე ოჯახზე და ანამნეზზე და ცოტა სიცარიელე თესით იყო. Mais qu'est-ce qui se passe à la fin de la séance? მაგრამ ის რაც ხდება სეანსის ბოლოს, უკვე ძალიან საინტერესოა. Constantin a trop envie d'aller aux toilettes. La séance se termine. J'ouvre la porte et je dis au revoir. Constantin se précipite vers les toilettes et à ce moment, la mère ferme la porte devant mon nez et se tourne vers moi avec un sourire. Sa sœur est adoptée. Personne ne le sait. Constantin aussi. Je tiens que cela reste ainsi. Sa sœur est adoptée. Sa sœur aînée est adoptée. Oui. ანუ ამ დროს სეანსის ბოლოს კონსტანტინს აქვს სურვილი გავიდეს ტუალეტში, ძალიან ძლიერი სურვილი ტუალეტში სასვლის. მე ასე ამ შემთხვევაში უკვე ვასრულებ სეანსს, კონსტანტინი გადის მამასთან ერთად გარბის ტუალეტისკენ, მაშინ როდესაც ამ დროს დედა იხელთებს დროს, შემოდის ისევ კაბინეტში, ჩემს წინ ხურავს კარს და მეუბნება რომ მე უნდა გითხრათ რომ კონსტანტინის და არის აყვანილი ბავშვი, ამის შესახებ არავინ არ იცის და მინდა რომ ეს დარჩეს საიდუმლოდ. Et le père, il est au courant. Mais si, absolument. Il a écouté comme ça. Oui. Avec un sourire. Oui. Je m'entends. Je continue? Oui. Je m'entends de répondre, la vérité appartient à vos enfants. Ils partent. C'est ce que vous avez dit à ses parents. Oui. Vous avez dit ça. Oui. Mais მათ უთხარი რომ სიმართლე ეკუთვნის თქვენს ბავშვებს, ესე თქვენ შვილებს. ისინი მათ უფლება აქვს იცოდნენ და ამ დროს ისინი მიდიან. Mais parce qu'elle veut dire en cachette, il a un secret familial. Oui. Personne ne le sait. Oui. Et finalement, tout le monde sait. Les voisins, la famille, tout le monde sait quand un enfant est adopté. Oui. C'est le cas très typique. რომ ბავშვი აყვანილია. მეზობლებმა ნათესავებმა ყველა გარდა თავად ამ გოგონასი, ვინც აყვანილია, მისი უფროსი და ვიცეუმელი და მისი ძმა, რომელიც მოიყვანეს სეანსზე. Pendant une semaine, dans ma tête, des pensées passaient. Oh là là, c'est grave, c'est très, très grave. Anamnèse vide, comportement déplacé, mensonge, débilité, retard mental chez l'enfant, le père dans une position d'accessoire. C'est grave. და შემდეგ დღეებში მე თავში სულ მიტრიალებდა ესაზ რომ რაღაც ძალიან ძიმესთან მაქვს საქმე, რომ რაღაც ძალიან ძიმია ამ ოჯახში. ერთის მხრივ, რატომ? იმიტომ რომ ერთის მხრივ ანამნეზი უცნაურად ცარიელია. ბავშვის ქცევა და მშობლების ქცევა რაღაცნაირად არაადეკვატური იმ კითხვებთან და იმ რეალობასთან, რომელშიც ისინი სეანსზე იმყოფებიან. ტყუილი არის, რასაც ეფუძნება მათი ცხოვრება. ბავშვს აღენიშნება და დანარჩენებსაც ერთგვარი გონებრივი ჩამორჩენა თუ მენტალური დებილიზმი და მამას აქვს უბრალოდ აქსესუარის დანამატის, ასე ვთქვათ, როლი და არა ცენტრალური. La semaine d'après se passe la deuxième consultation. La famille rentre
Et la mère dit, oh là là, je ne supporte pas des odeurs. J'ai eu Covid-19 et depuis, je ne supporte pas les parfums. À ce moment-là, c'est ma collègue qui avait allumé une bougie aromatisée. Votre Elle collègue. dit, oh là là, je ne supporte pas ces parfums, c'est tellement fort. Oui. Ამ მეორე კონსულტაციაზე შემდეგ კვირას მოდის მშობლები, მე მათ ვიღებ და დედა როგორც კი შემოდის საკონსულტაციო ოთახში, იმ წუთში იძახის, აუ მე საშინლად ვერ უძლებ სუნამოების სუნს, COVID-19 რაც გადავიტანე, იმის შემდეგ ძალიან მაღიზიანებს სუნამოს სუნები. და ეს ზუსტად ის მომენტი იყო, როცა ჩემ კოლეგამ აი ამ დაწესეს სივრცეში აანთო სანთელი, არომატული სანთელი. Aromatisable თუ როგორც არის. Dans la séance, la mère raconte que les camarades de classe de son fils sont méchants. Elle a signalé la direction, elle a appelé les parents des élèves et elle dit que c'est mieux de changer l'école. დედა ამბობს, რომ ამ ბავშვთან სკოლაში, კლასში ძალიან ისეთი მავნე და ცუდი ბავშვები სწავლობენ, ისინი ამცირებენ ამ ბავშვს და მან დაურეკა სკოლის დირექციას, მშობელთა კომიტეტს და საბოლოოდ ამბობს, რომ გადაწყვეტილება მივიღე, რომ სკოლა უნდა შეუცვლო. Je lui pose les questions. Pourquoi, d'après vous, les enfants sont méchants envers votre fils? Elle répond, ils sont jaloux. ანუ მე ვეკითხები, როგორ ფიქრობთ, რატომ არიან ამდენად ცუდად განწყობილები კლასელები მაინც და მაინც თქვენი შვილის მიმართ? და ის მე პასუხს ვცემს, იმიტომ რომ მათ ჩემი შვილი სურთ. Je demande Constantin de dessiner. Il reste bloqué devant la feuille blanche et ne peut pas commencer. Sa mère lui indique un thème et il fait quelques traits. მე კონსტანტინს თხოვ რომ დახატოს, მაგრამ ის ცარიელ პურცელთან ზის, თეთრ პურცელთან და ვერაფერს ხატავს. ამის შემდეგ დედა ეუბნება რაღაცა თემას, რომელიც შეიძლება რომ დახატოს და ამის მერე რაღაც რამოდენიმე შტრიხს ამატებს თითქოს, მაგრამ ვერ ხატავს. Et à la fin de la séance, elle dit, oh, j'aime bien votre parfum, c'est quoi? C'est elle. Du coup, ამის შემდეგ დედა ამბობს, ძალიან მიყვარს თქვენი სუნამო, რა სუნამო გასხიათ? Et vous voyez comment c'est déplacé, ça commence par je supporte pas l'odeur et à la fin toujours avec un sourire. Oui. ხო ხედავთ როგორ არის განსხვავება, რომ თავიდან ის ამბობს, რომ ვერ ვიტანს სუნამოების სუნს კოვიდის შემდეგ, გარკვეული ხიმილით ამბობს ამას, მერე ისევ გარკვეული ხიმილით ამბობს მე ძალიან მომწონს თქვენი სუნამო. Troisième, quatrième consultation, Constantin vient seul. მესამე და მეოთხეზე უკვე კონსულტაციაზე კონსტანტინი მარტო მოდის. Il comprend difficilement les questions. Il bloque devant une feuille. Il ne peut pas faire du skiggle, faire des gribouillis, construire un objet, construire une histoire. Il parle comme un robot. ის საუბრობს როგორც რობოტი, ვერ ლაპარაკობს, არ პასუხობს კითხვებს, ვერ ხატავს, ვერ ჯღაბნის პურცელზე, skiggle-ს ვერ თამაშობს, ანუ აი ამ ურთიერთხატვის პროცესში ვერ შემოდის და სრულიად ინიბირებულია. Il rajoute, je suis dans une nouvelle école, ils sont gentils les élèves. Il répète le mot de la mère. Tout à fait. მე ახალ ერთადერთი რასაც ამბობს არის, რომ მე ახალ სკოლაში გადავედი და მოსწავლეები ძალიან კარგები არიან ჩემს მიმართ. Dans 3 semaines, tout est recommencé et encore une fois, il est devenu l'objet de moquerie de la part de ses camarades d'école. სამ კვირაში ყველაფერი ისევ მეორდება, ისევ ხდება ის დაცვინის ობიექტი თავისი სკოლის ამხანაგების მხრიდან. Je lui pose les questions. Qu'est-ce que tu penses? Cela se répète.
Il répond sèchement, je ne réponds pas, c'est personnel, mais avec une voix assez bizarre. Je ne réponds pas. Quand je lui ai posé la question, qu'est-ce que tu penses? Ça se répète, la moquerie. C'était avant à l'école, maintenant ça se répète. Oui, oui. Il dit comme ça, très sèchement, comme un robot, je ne réponds pas, c'est personnel. Ah, c'est personnel. C'est Oui. personnel. C'est pas votre regard. Ça. Voilà. Voilà. მე ვუთხარ რომ კი მაგრამ როგორ ხდება რომ წინა სკოლაშიც ასეთი პრობლემები მქონდა დაქცინოდნენ თითქოს ბავშვები ახლა ახალ სკოლაში გადახვედი და აქაც მეორდება რანაირად ხდება ეს ყველაფერი და უცბად მან თითქოს ხმა დაიბოხა და ძალიან სერიოზული მკაცრი და ბოხი ხმით მითხრა მე ასეთ კითხვებს არ პასუხობ ეს პირადული კითხვებია პირადი. La prochaine fois il dit après les séances, je ne me sens pas très bien. J'ai des vertiges et une voiture peut me persécuter. Une voiture? Une voiture. Oui. ამის შემდეგ სეანსზე ის ამბობს რომ წინა სეანსის შემდეგ მე თავს ძალიან ცუდად გრძნობდი, თავბრუსხვევა და გულისრევა მქონდა და აგრეთვე განცდა მქონდა რომ რომელი რაღაც მანქანა მომდევდა. C'est normal d'avoir des pensées que quelque chose de grave arrivera à mes parents. C'est normal d'entendre des conversations des gens de l'autre côté du boulevard. C'est ce qu'ils posent comme des questions. ის მე მეკითხება, რამდენად ნორმალური არის რომ c'est normal première question qui était concernant ses parents. C'est normal d'avoir des pensées que quelque chose dangereux arrivera à mes parents. ანუ რამდენად ნორმალურია რომ ხანდახან მომდის თავში ფიქრები რომ რაღაც მძიმე და საშიში შეიძლება დაემართოთ ჩემ მშობლებსო და რამდენად ნორმალურია ეს ფიქრებიო ამ კითხვას ვამს და აგრეთვე მეკითხება რამდენად ნორმალურია რომ ბულვარის მეორე მხარეს ადამიანები რო ლაპარაკობენ ეს მე მესმოდესო. Il se trompe des pronoms. Moi, toi, il, eux, il se trompe. La langue est très erronée. ის ძალიან ხშირად მას ეშლება პირის ნაცვალსახელი. მე, ის, შენ, ჩვენ ამ თვალსაზრისით გრამატიკაში ძალიან quand il doit le prénom le pronomino c'est moi tu. Voilà, tout à fait. Moi, l'autre. C'est ça. Oui. Il fait des néologismes. Il dit qu'il ne supporte pas sa sœur car elle l'appelle fou, malade mental, débile. მას აქვს გარკვეული ნეოლოგიზმები ლაპარაკის დროს და ამავე დროს ამბობს რომ ვერ იტანს ზულს თავისი და რადგანაც მისი და მას უწოდებს მენტალურად ავადმყოფს და ჩამორჩენილს. La semaine d'après, il n'est pas venu. Son père a appelé 5 minutes avant la séance pour prévenir que son fils a resté jouer le basket à l'école. Il a changé la voix et en cachette, il a dit qu'hier, Constantin a cassé l'ordinateur, l'armoire et le lit. შემდეგ სეანსზე კონსტანტინე არ მოვიდა და სეანსამდე 5 წუთით ადრე მამამ დამირეკა და მითხრა რომ მან გადაწყვიტაო რომ სკოლაში დარჩეს და გააგრძელოს კალათბურთის თამაში და აღარ წამომყვაოდა. მე რაღაცნაირად ტელეფონში ხმა შეიცვალაო და შეცვლილი ხმით მითხრაო რომ იცით გუშინ კონსტანტინმა დაამტრია საწოლი, დაამტრია კომპიუტერი, c'est-à-dire il a cassé l'ordinateur, le lit et l'armoire და კარატა. C'est-à-dire il était dans le fureur. À la dernière séance, je leur dis qu'il est fortement conseillé d'aller faire une observation en pédopsychiatrie. ბოლო სეანსზე მე მას ურჩიე რომ ბავშვი მieყვანათ პედოფსიქიატრთან დაკვირვებაზე. La mère, en souriant, me dit « Oh, mais nous étions déjà il y a 5 ans, il a tombé et a fait un petit bobo à la tête. Tout est en norme. »
და დედამ თქვა არ არის საჭირო, იმიტომ რომ 5 წლის წინ ჩვენ ვიყავით, ბავშვი დაეცა, ცოტა თავი დაარტყა ოდნავ და მივედით ჩვენ თითქოს ფსიქიატრთან და გვითხრა რომ ყველაფერი წესრიგშიაო. Et vous voyez, pour un bobo à la tête, on ne va pas en pédopsychiatrie. და რა თქმა უნდა, ეს უკვე ცხადია, რომ თავზე რაიმე ჭრილობის გამო პედოფსიქიატრთან არ მიდიან. ნუ ვაჟელე, chez le neurologue au moins. Altération du fonctionnement, comportement bizarre, étrange, pas d'initiative, discours perturbé, contaminé par le discours de la mère, isolement social, réaction agressive, réaction émotionnelle inappropriée, très long, rigide, faible QI, solitaire, moi fragile, réponse déplacée faisait partie du tableau clinique de ce jeune garçon. ანუ უცნაური ქცევა, უცნაური დისკურსი, დედის დისკურსებით და დედის ენით კონტამინირებული და დასნებოვნებული ენა, სოციალური ურთიერთობების სიმცირე, აგრესიული რეაქციები, ემოციურად არასტაბილური რეაქციები, იზოლაცია, მარტოსულობა, არადეკვატური პასუხები და ასე შემდეგ, თუ კიდევ რამე გამორჩენთ, რომ ბევრი იყო ჩამონათვალი, არის ასე ვთქვათ კლინიკური სურათი ამ ბიჭის. Et c'est là que le travail se termine, même avant de commencer, par un SMS. Ces rendez-vous étaient irréguliers de temps en temps. Soit Constantin était malade, soit il partait en vacances, soit il ne voulait pas venir. იმიტომ რომ კონსტანტინე ან ავად იყო, ან დარდადეგებზე იყო, ან არ სურდა მოსვლა, მოკლედ მიზეზი არ ილეოდა. Il me semble que la mère voulait plus une sorte de réhabilitation comportementale que de soigner son fils. უფრო ეთყობოდა რომ დედა სურდა ერთგვარი ქცევით სარეაბილიტაციო სამუშაო ეწარმოებინათ ბავშვთან, ვიდრე ემკურნალათ მათთვის ამ სიტყვის ღრმა გაგებით. Vous voyez que c'est un cas très difficile. L'adolescent est très malade. სული შემთხვევა, რადგან მოზარდი არის ძალიან ავად, ჩვენ ხედავთ რომ ავად არის. Le moins faible, parasitage de la langue, pas d'investissement d'objets. ენა მე ძალიან სუსტია მოზარდთან. ენა არის პარაზიტირებული სხვისი ენით და ინვესტიცია ობიექტის არის არ არსებობს, ძალიან სუსტია. Il est dans une impossibilité de rentrer dans le dialogue. Tout est menaçant. Dès que vous lui donnez l'espace, il bloque et reçoit des vertiges. Dialogში ვერ შედის, დაძაბულია. ის თუკი ცდილობს რომ პასუხი გასცეს, თავბრუ ეხვევა, ეს მისთვის თავბრუდამხვევი მომენტი, ანუ არ შეუძლია საუბარი. Tout est un secret en cachette. Le sujet est avant tout un être de dialogue, dit Mott Manoni. ყველაფერი არის საიდუმლო, ან სეკრე, ყველაფერი დაფარულია ამ ოჯახში და არ არსებობს დიალოგი. მაშინ როდესაც მოდმანონი ამბობს, რომ სუბიექტი უპირველეს ყოვლისა არის დიალოგის შედეგი. ანუ როცა მას ელაპარაკებიან და ის რეაგირებს ამაზე. Il refuse tout sauf la satisfaction immédiate, un peu comme le cas Édouard de Mott Manoni. Le destin de l'enfant provient du fantasme de la mère. ერთადერთი რაც სურს ამ ბავშვს ეს არის გადაუდებელი და სასტრაფო დაკმაყოფილების გამოცდილება. დანარჩენ რთულზე ყველაფერზე უარს ამბობს და როგორც მოდმანონი ამბობდა, ბავშვის ბედს ხშირად განსაზღვრავს ის ფანტაზმი, დედის ფანტაზმი, რომელშიც ეს ბავშვი არის მოხელთებული.
Mais vous voyez, cette mère était dans le déni. En pédopsychiatrie, on ne va pas pour un bobo sur le front. Les enfants ne l'attaquent pas parce qu'ils sont jaloux. ანუ მაგრამ ეს დედა ამავე დროს ერთგვარად დენი უარყოფაში იყო. უარყოფა ამ სიტყვის ფსიქოზური გაგებია. დენი ოსანს ფსიქოტიკ. ესა ან უბრალოდ კი არ უარყოფდა რაღაცას, არამედ მისი დაცვის მექანიზმი დედის იყო ფსიქოტური. იმდენად რამდენადაც მაგალითად ბავშვი ფსიქიატრთან არ მიყავთ იმის გამო რომ თავი დაარტყა რაღაცას. ისევე როგორც ბავშვს არ უტევენ იმის გამო რომ და არაბულინგებენ, იმიტომ რომ მისი შურთ და ეჭვიანობენ ამ ბავშვზე. C'est la même chose qu'elle pensait qu'il prend les derrières lignes dans le danse bulgare. Le composant paranoïaque de la mère. Mais peut-être, ce que j'ai marqué, peut-être c'est une folie à deux. Peut-être. Oui, mais enfermement avec. Et cette interdiction de dire la vérité, de donner de la lumière. Et en plus, la mère essaye de vous faire complice. C'est seulement vous et moi qui savons la vérité. და ამავე დროს ეს აკრძალვა დედის მხრიდან რომ სიმართლე ითქვას. სიმართლე პირველი შვილის აყვანასთან დაკავშირებით და დედის აი ეს სურვილი რომ გარიგდეს ანალიტიკოსთან, ან ანალიტიკოსი გახადოს შეთქმული, რომელსაც მხოლოდ გაუზიარებს ამ სიმართლეს, როგორც მან ეს გააკეთა პირველი სეანსის შემდეგ, ბავშვი როცა ტუალეტში წავიდა. Le risque est quand la mère veut vous faire le risque est quand la mère veut vous attirer dans cette zone de toute puissance. Et peut-être culpabilité aussi quand vous êtes porteur d'un secret, c'est-à-dire responsabilité de mettre. Je ne sais pas. Oui, la culpabilité par rapport à la maternité, pour mettre en question. Mais je pense que c'est très, très grave ce qui se passe. Oui. ანუ ამავე დროს ეს გულისხმობს რისკს დედის მხრიდან რომ არ იყოთ ჩათრეული ამ de ne pas être entraîné dans cette zone de la toute puissance maternelle. Oui, რომ არ იყოთ ჩათრეული აი ამ დედობრივი ყოვლისშემძლეობის ზონაში, რომ არ მოხვდეთ. En sentant le danger, l'analyste refuse de soutenir les fantasmes de la mère pour se défendre. Analytikოსი იმისთვის რომ თავი დაიცვას, უარს ამბობს, საკუთარ თავზე აიღოს დედის ფანტაზმი, ანუ მიიღოს ის და ატაროს. Pour cela, le traitement s'arrête. და აქ უკვე კურნალობა ჩერდება. En plus, en sortant les relations mère-enfant en lumière et en mettant en question les soins abusifs exagérés de cette mère, le traitement s'arrête car l'angoisse de la mère devient insupportable. და ვერკვარად დედის შფოთვა კურნალობის თუნდაც დაწყების გამოც კი იმდენად ძლიერდება და იმდენად აუტანელი ხდება, რომ ეს იწვევს თერაპიული პროცესის შეჩერებას საწყის ეტაპზევე. Le chemin qui nous dirige vers le sens de ce retard ou de cette débilité, parce qu'il était avec un retard mental, passe au début par les parents. Mais vous voyez que ces parents-là, ils ne voulaient rien investir en fait. Oui. Oui, ეს დებილიზმი, ერთგვარი ეს შეფერხება, ეს ჩამორჩენილობა თითქოს ამ ბავშვისა, უპირველეს ყოვლისა არის მშობლების აი ამ პოზიციის გადათარგმნა ამ ბავშვში როგორც ჩამორჩენილობა, ანუ თავად მშობლებს აქვთ დახურული რაღაც. Oui, ces enfants sont des bons objets
qui existe pour remplir et combler l'existence de l'autre. და ეს ბავშვები წარმოადგენენ კარგ ხელსაყრელ ობიექტებს, რომლებმაც უნდა შეავსონ სხვისი არსებობის სიცარიელე. Les pulsions de mort étaient tellement fortes que parfois c'était difficile de le supporter. Ce n'est pas au hasard le fait que ce jeune garçon ressent une angoisse que quelque chose de dangereux se produira avec ses parents. სიკვდილის ლტოლვა იმდენად ძლიერად იყო წარმოდგენილი ამ შემთხვევაში, რომ ფაქტიურად მისი ატანა გაუსაზლისი იყო და გარკვეული თვალსაზრისით ეს გამოიხატა იმაში, რომ ამ ბიჭს ეშინოდა, რომ მის მშობლებს არ მოსვლოდათ რაღაც sachineli. Irina, vous pensez que, si j'ai bien compris, que cette angoisse de cet garçon que rien de grave n'arrive pas à ses parents, c'était l'expression de la pulsion de mort. Moi, je pense que tout dans cette famille était pulsion de mort. Oui. Fonctionnait. La mère était avalée cet enfant. Oui. Oui. Et cet enfant, par un mécanisme de défense, a fait ce symptôme de l'angoisse que quelque chose de dangereux va se produire parce qu'il a déjà tapé son père. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამ კლინიკურ შემთხვევაში ამ ოჯახში ყველაფერი მართული იყო სიკვდილის ლტოლვით და დედამ ფაქტიურად გადაყლაპა ეს ბავშვი, გადასანსლა და იმისთვის რომ ამ გაუსაძლის მდგომარეობისაც ეს ბავშვი თავი დაეღწია, მან შექმნა ეს სიმპტომი, სადაც თითქოს მას ეშინია, რომ მშობლებს არ დაემართოს რაღაც. Et je citerai Maud Manoni dans son livre L'enfant retardé et sa mère. Da, მე ისევ მოვახდენ ციტირებას Maud Manonis მისი წიგნიდან ჩამორჩენილი ბავშვი და მისი დედა. Il s'agit de créer une situation dans laquelle il sera possible enfin que la vérité cachée derrière les symptômes soit prise par le sujet. Cette vérité que les parents évitent, car elle inclut des secrets que l'enfant ne veut pas dire pour se défendre contre une... Cette vérité que, pour que ça soit pris par le sujet, cette vérité que, après, je traduis que comme les ça. Parents évitent, cachent, inclut des secrets que l'enfant ne veut pas ou ne peut pas dire pour se défendre contre une menace mortelle. Oui. L'enfant est le pari dans un mensonge provenant du couple parental. L'enfant est le pari. Le pari. Pari. Oui. Pari, oui, le pari. Dans un mensonge provenant du couple parental. Je vais traduire la partie sinon. ანუ მოდმანონის ციტატა, რომლის თარგმნა რა თქმა უნდა ესეზე პირად რთულია, მე არ მაქვს თან ტექსტი, ამიტომ ვეცდები შინაარსით თარგმნო. მოდმანონი ამბობს, რომ საქმე ეხება შემდეგ სიტუაციას, რომელშიც ანალიტიკური სიტუაციის დროს ამბობს მოდმანონი, შესაძლებელი უნდა გახდეს დაფარული სიმართლის გაცხადება, სიმართლისა, რომელიც სიმპტომების მიღმა დგას და სიმართლისა, რომლის გათავისება და გაშინაგნება და სუბიექტივაცია უნდა მოახდინოს ბავშვმა. ეს სიმართლე არის ის სიმართლე ოჯახში, რომლის თქმასაც და რომლის გაცნობიერებასაც თავს არიდებენ მშობლები და რომელიც ყოველთვის გულისხმობს საიდუმლოს. საიდუმლოს, რომლის თქმაც
რომლის გაცხადებაც ბავშვს არ შეუძლია, ვინაიდან ის თავს გრძნობს სასიკვდილო საფრთხის, სასიკვდილო რისკის წინაშე. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ბავშვი არის ერთგვარად ჩიხში გამოკეტილი, გაჭედილი, გამომწყდეული ტყუილში, რომელიც სათავეს მშობლებისაგან იღებს. L'entrée de l'analyste et le travail analytique peut secouer toute la construction familiale. ანალიტიკოსის შემოსვლა ამ დინამიკაში და ანალიტიკური მუშაობის ამას შეუძლია მთლიანად შეცვალოს და მოარღვიოს ეს დამყარებული სტრუქტურა ოჯახში. Mais si, parce que la psychanalyse, c'est du côté de la vérité et de la lumière, არც არის გასაკვირი იმდენად, რამდენადაც ფსიქოანალიზი არის იკავებს სიმართლის ადგილს ყოველთვის, ჭეშმარიტების ერთგულია და სინათლის, ანუ რომ მოხდინოს სინათლე და არ პირიქით არ შექმნას ახალი ბნელი კუნძულები ოჯახის ცხოვრებაში. et par rapport à mon propre angoisse, l'angoisse vient de mon propre fantasme. C'est que je vois qu'il tue sa mère et son père. და აგრეთვე მე თავად განვიცდი ჩემს შფოთვას, მე თვითონ განვიცდი შფოთვას, რომელიც აგრეთვე სათავეს იღებდა ჩემი პირადი ფანტაზმიდან, რომლის მიხედვითაც მე მეშინოდა რომ მას არ მოეკლა თავის მშობლები. Et je ne veux pas être complice dans un double crime. La destruction de la vie de ce garçon et un éventuel meurtre de ses parents, ou soit de sa sœur, parce que ça c'est déjà arrivé. და მე არ მინდოდა რომ ამ ორმაგ კრიმინალში მივიღო, ორმაგ დანაშაულში მივიღო მონაწილეობა, ან ამ ბიჭის ცხოვრება მთლიანად დამენგრია, ან მისი დის, რასაც შეიძლება აგრეთვე ქონოდა ადგილი, იმიტომ რომ თუ ეს სიმართლე გაცხადდებოდა, ამის შემდეგ ის ხდებოდა უკონტროლო. Mais merci, voilà, c'est un cas qui n'a même pas commencé, mais vous devez faire face à une famille très, très malade, et je pense que ça monte à quelques générations. Et concernant les parents et la mère, qu'est-ce que ça veut dire d'adopter un enfant et tout de suite de tomber enceinte? Comment elle a investi cet enfant? ეს შემთხვევა, რომელიც ფაქტიურად არ დაწყებულა, დამთავრდა, ასე ვთქვათ, მალევე, რას გვაჩვენებს იმას, თუ რამდენად რთულია მუშაობა მოზარდებთან, რომლის ოჯახით ამდენად ავად არის ოჯახის წევრები, რამდენად დისფუნქციურია, ესე იგი, და რას ნიშნავს საერთოდ მაგალითად, და რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებულია რამოდენიმე თაობასთან, სავარაუდოდ ამ ოჯახის, იმიტომ რომ რატომ დამყარდა იქ ასეთი სიტუაცია და მეორე კითხვა ბევრი შეიძლება იყოს მაგალითად ის რომ მას შემდეგ რაც აიყვანეს ბავშვი მშობლებმა ძალიან მალევე დედა ფეხმძიმდება და აჩენს შვილს და ასე შემდეგ ბევრი საკითხი. Et qu'est-ce que ça signifie pour elle d'avoir un enfant adopté qui est en pleine santé et un enfant après biologique qui a toutes les difficultés? Parce que je suis sûre qu'à l'anamnèse, il a des difficultés. Mais ils ne le disent pas. Ils disent que tout est parfait. Ils n'ont pas autre choix, sinon la vérité doit être, le mensonge doit être enlevé. C'est pourquoi l'anamnèse est vide. Voilà. Quand la vérité n'est pas dite, les autres choses aussi est impossible de dire. C'est-à-dire, si le reste aussi est sous silence. C'est-à-dire, rien n'est pas. On ne peut pas faire ça, cacher quelque chose et dire l'autre. Si on cache la chose principale, le reste est impossible aussi. C'est ça le problème. Oui, oui, mais de toute façon. On ne peut pas avoir un secret et le reste laissé dans la lumière. Si on fait ça, tout est frappé par non pas par le refoulement, par le déni. Par le déni, oui, oui.
Mais de toute façon, je pense que vous voyez que c'est une bombe de retardement. Ça va exploser encore 1-2 ans. Ce garçon, Oui, il est adolescent. oui, surtout quand cette fille, la sœur, va rencontrer l'autre sexe. C'est souvent la vérité, c'est souvent Mais si, d'adoption. ანუ oui, oui. ამაზე ლაპარაკი რომ ესე იგი რამდენად რას ნიშნავს როცა სიმართლე არის დაფარული არაფრის თქმა აღარ არის შესაძლებელი ეს ანამნეზი ამ ბავშვის იმდენად სუფთაა რატომ იმიტომ რომ მშობლები ამბობენ ყველაფერი კარგად არის რატომ იმიტომ რომ თქვან რომ რაღაც ვერ მიდის კარგად მაშინ უნდა თქვან სიმართლე რადგან ვერ ამბობენ სიმართლეს თავის დაზე და რადგან ტყუილი არის ის რის გამო შემოწარიან ისინი გაერთიანებული ასეთ შემთხვევაში საერთოდ აღარაფრის თქმა აღარ არის შესაძლებელი მაგრამ ირინა ამბობს რომ ეს სიმართლე ადრე თუ გვიან გასკდება და რა თქმა უნდა მე ვამბობ რომ ხშირად ეს მაშინ ხდება როდესაც აყვანილი ქალი ბავშვი გოგონა ან ბიჭი ხდება საპირისპირო სქესს თხოვდება მაშინ ან ცოლი მოყვას მაშინ ხდება გამჟღავნება oui Oui, il y a la limite de notre travail. Et cette limite, c'est le réel du secret. Parce que dans ce secret, ce n'est pas le fantasme refoulé de la mère, mais c'est l'origine derrière laquelle il y a le réel d'adoption. Ce qui n'est pas dit. C'est pourquoi le refoulement n'est pas possible. Parce il faut traiter cette question par la déni. C'est-à-dire, il faut traiter cette question par le biais de la psychose plutôt que du refoulement, parce qu'il y a des mères, Maud Manon, il parle du fantasme de la mère, mais dans ce cas-là, il n'y a pas le fantasme, il y a le réel d'adoption qui n'est pas dit. Oui, oui. C'est ça ce qui fait le trou dans le symbolique. Est-ce que vous avez aperçu qu'il y a quelque chose assez pervers chez cette mère? Oui, avec le sourire, parce que... Le sourire, mais aussi... tout le monde, Constantin et sa sœur ne savent pas. C'est un secret familial. Mais je viens de vous le dire et comme ça, je vous fais complice de tout ça. Oui, c'est manipulateur. C'est très... Quand elle rentre, elle ferme la porte pour vous mettez comme ça la vérité, le plus important, comme ça, et laisser... et vous laissez seul avec ça et sortir, il y a quelque chose de agressif dans ce comportement pervers. Tout à fait, oui, tout à fait. Et c'est pour ça les symptômes chez Constantin, c'est l'agressivité, il casse. Et ça efface votre place. Elle vous efface. Elle vous dit, je te dis ça, garde ça en tête et ne dis rien. C'est-à-dire, elle vous annule. Tout à fait. Tout à fait. Qu'est-ce qu'elle fait? Elle dit, je le fais comme ça, ici, vous allez continuer de la même façon, dans la toute-puissance, sinon le reste ne marche pas. C'est ça, c'est déjà le mur qu'elle a fait dès la première séance. Oui. ანუ რაზეა ლაპარაკი რომ დედამ რომელიც შედის და მას ანალიტიკოსს ეუბნება ამ სიმართლეს და მერე გარბის ამით ის ფაქტიურად ეუბნება მას რომ შენ ციცოდე ეს სიმართლე როგორც მე ვიცი ოღონდ არ თქვა ისევე როგორც მე არ ვამბობ ამას და ამ თვალსაზრისით მე ვთქვი რომ ის ანალიტიკოსის და თერაპევტის სამუშაოს და მის სუბიექტს მთლიანად უარყოფს მთლიანად შეუძლებელს ხდის მის მუშაობას და ხელფეხს ფაქტიურად დედა რო შედის ბორკილებს ადებს ანალიტიკოსს და გამოდის, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით ის აიძულებს ანალიტიკოსს რომ იფუნქციონიროს ის ზუსტად ისე, როგორც თვითონ ფუნქციონირებს და როგორც მთელი მისი ოჯახი. საიდანაც გამოსავალი არ არის. და მე ვთქვი კიდევ რომ აქ საქმე ეხება არა რაიმე განდევნილ ფანტაზმს, რომლის მატარებელიც ბავშვი არის თავის სიმპტომში, როგორც ეს მოდმანონისთან არის, არამედ საქმე ეხება რეალური მოვლენის უარყოფას, ანუ ადოპციონს, ესე იგი, შვილად დაყვანის, როგორც რეალური მოვლენის უარყოფას, რაც უკვე სიგიჟეა. ეს რომ იყოს დედის ფანტაზმი, რომელსაც ის განდევნის, ეს იქნებოდა ნევროზი, მაგრამ როცა ეს არის რეალური ფაქტი, ბავშვის შვილად დაყვანის, რომელიც არის უარყოფილი, გამორიცხული ენიდან, ეს ქმნის ხრელ სიმბოლურ რეგისტრში. Et vous voyez aussi la réaction, les hurlements
que Constantin a suite du fait que son père marche dans l'appartement. C'est tellement menaçant, c'est tellement intrusif que qu'est-ce qu'il fait? Il devient agressif pour se défendre. Oui, C'est tellement réel. parce que c'est pas le bruit que le père fait, mais c'est le bruit qui n'est pas symbolisé, qui fait une intrusion dans la tête, comme ça, Oui, comme tout ce qui bruit. vient dehors, en Dehors. dehors, c'est menaçant. De cette hermétique, de cet cloisonnement avec sa mère, c'est-à-dire il y a quelque chose, oui. C'est pas le tiers, c'est pas le bruit d'un tiers. C'est justement, malheureusement, que ces petits bruits du père n'est pas le bruit que le tiers peut faire en dérangeant le couple mère-enfant, au sens édipien. C'est vraiment quelque chose qu'il faut bannir, effacer. Oui. Il n'est pas dérangé, il est agacé, il est Voilà, voilà. c'est deux réactions différentes. D'être dérangé et d'être complètement pour déclencher la rage narcissique. Et la mère, elle s'inquiète beaucoup si les voisins entendent tout ça. Oui. Et c'est pour ça qu'est-ce qu'elle fait? Elle dit à sa fille et son mari, oh, vite, vite, allez-y dans l'autre chambre. Et elle calme Constantin. Mais là, il a 13 ans. Qu'est-ce qui va se passer à 18, 19, 20 ans? Ah oui, ça va devenir plus violent. ანუ ესე იგი ყვირილი საინტერესო როცა ეს ბავშვი ამდენად მწვავედ რეაგირებს, როდესაც ის და დედამისის ხედან და მეცადინეობენ მამის ფეხის ხმაზე. რამდენად ძალადობრივია მისი რეაქცია და მე მქონდა აქ ესეთ შენიშვნა, რომ ეს მამის ფეხის ხმა არ არის აღქმული როგორც მესამის ხმა, მამის როგორც მესამის, რომელიც იჭრება დედისა და ბავშვის დიადაში როგორც სიმბოლური კომპონენტი, არამედ ეს არის აბსოლუტურად გადაუმუშავებელი ხმა, რომელიც რეალობიდან მოდის და რომელიც არ ღვევს აი ამ ჩაკეტილ სივრცეს დედაშვილის და თავად რეაქცია ამ ბავშვის ეს არ არის მამისგან შეწუხებული პატარა ვთქვათ ბავშვი მოზარდი ოიდიპალური გაგებით, არამედ ეს არის მოზარდი, რომელსაც სურს რომ წაშალოს ეს ხმა, როგორც დედაშვილს სურს რომ მთლიანად მოსყოს ეს ხმა და ირინა ამბობს რომ დედა განიცდის ყოველთვის რომ მეზობლებმა არ გაიგონონ. მეზობლებმა და სხვა ოთახში გაყავს, საიდანაც მეზობლები ამ ყვირილს ვერ გაიგებენ და გარკვეული თვალსაზრისით ის სრულიად გამოკეტავს ბავშვს თავის სივრცეში. Oui, oui, c'est quand il y a la folie maternelle, souvent il est très difficile et surtout quand le travail n'est pas soutenu par le père et le père, il est impossible de faire fonctionner le père pas au sens si vous voulez, très symbolique, mais au sens dans la réalité clinique. Le père n'a aucune parole. Oui, le père, il est complice, mais moi, je me pose les questions parce que ça arrive souvent avec les enfants psychotiques. Dès que l'enfant va mieux, la mère tombe dans une dépression très grave. Oui, parce que la maladie de l'enfant a une énorme place dans l'économie psychique de la mère. Et quand le symptôme de l'enfant est enlevé, la mère s'effondre narcissiquement, c'est-à-dire qu'il mélancolise la mère. Oui, oui, oui. ანუ რაშია საქმე რომ როდესაც აქ მასე ლაპარაკობ რომ მამაც ვერ ფუნქციონირებს ამ ბავშვის შემთხვევაში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ როდესაც დედის სიგიჟეს დედასა და ბავშვს შორის დამყარებულ ბოდვას ეხება საქმე, ასეთ შემთხვევაში ხშირად თერაპევტი ეყრდნობა ხოლმე მამას, როგორც დამხმარს ამ შემთხვევაში მამამ ხოლმე ფაქტურად გარიგებულია დედასთან ამ საქმეში და მეორეს მხრივ ირინა ამბობს რომ როდესაც ხშირად ფსიქოტიკ ბავშვებთან როცა მუშაობ, ბავშვი კარგად ხდება, დედას ბავშვი მიყავს, აჩერებს ანალიზს ან თავად ანვითარებს მძიმე დეპრესიას. და მე დავამატე იმიტომ რომ ბავშვის დაავადება, ბავშვის სიმპტომი დედის ფსიქიკურ ეკონომიაში მნიშვნელოვან ადგილს იკავებს და როგორც კი ეს სიმპტომები და ეს დაავადება უკან იხევს, დედა ნარცისტულად ირგრევა ან მელანქოლიზაციას, ან დეპრესიას. Et j'ai beaucoup pensé
quand même le travail au cabinet a ses limites réelles. Parce que dans ce cas-là, un travail institutionnel avec une équipe correspondra mieux à toute la famille, pas seulement à l'enfant, à toute la famille. Et ça va pas tarder parce que ça va exploser. Et vers 20 ans, ou même plus tôt, il sera hospitalisé parce qu'il entend les conversations des personnes qui sont à 3-4 kilomètres. Oui, déjà, c'est petit signe de petites. ანუ კაბინეტში აგრეთვე შეიძლება გამოთქვათ მოსაზრება, რომ კაბინეტში მუშაობა მსგავს მოზარდებთან რთულია იმდენად, რამდენადაც ინსტიტუციის ფარგლებში, სადაც არის გუნდი, სადაც არის ჯგუფი, რომელიც მესამის ფუნქციას ასრულებს, რომელიც ასე ვთქვათ, უფრო ღიაა, უფრო ადვილია მსგავსი შემთხვევების მართვა ოჯახისთვისაც, ოჯახის გადამისამართება და ამ შემდეგ. და მაგრამ ადრე თუ გვიან ამ ბიჭს აუცილებლად მოუწევს და ამ ოჯახის ინსტიტუციურ პრაქტიკასთან შეხება, იმიტომ რომ ალბათ ის განავითარებს ფსიქოს უფრო მძიმეს, იმიტომ რომ უკვე მას ესმის გარკვეული ხმები, როცა ამბობს, რომ 2-3 კილომეტრის მოშორებით, როცა ლაპარაკობენ, მე მათი ხმა მესმის, ესე იგი ეს გარკვეულ ფსიქოტურ ეპიზოდებზე მიუთითებს. Je me rappelle, c'est en lien avec cette famille, quand il n'est pas venu à la séance, j'ai dit au père qu'il m'appelle plus tard. À midi, c'est la mère qui m'appelle. Elle dit, est-ce qu'on peut fixer un rendez-vous? J'ai dit oui. Je donne le jour, l'heure. Elle dit, oh là là, je ne connais pas le programme dans cette nouvelle école de Constantin. Puis-je vous appeler après-midi? J'ai dit oui, appelez-moi vers 6 heures. Mais je tiens que vous êtes en présence de votre mari et Constantin pour qu'ils tous entendent qu'on fixe un rendez-vous. La mère m'a appelé 8 heures le soir à la caisse d'un hypermarché. Oui, ça veut dire que... Elle est dans l'évitement. Bien sûr, évite la rencontre. Elle évite, oui. Elle ne peut pas déléguer son fils. Et c'était un peu difficile. Oui, tout à fait. როდესაც მამამ დამირეკა, როცა არ მოვიდა ბოლო სეანსზე და მამამ დამირეკა, რომ ვერ მოდის, მე მას ვუთხარი, რომ შუა დღისკენ გადმოერეკათ, რომ დაენიშნა ახალი დღე, ახალი სეანსი. და მამას თხოვა ირინამ, რომ დაერეკა. მაგრამ მამამ არ დარეკა, დარეკა დედამ. და ამიტომ და მან მისცა კონკრეტული დრო და კონკრეტული დღე დაუნიშნა. დედამ თქვა, რომ არ ვიციო ამ დროს შეძლებს თუ არა ბავშვი მოსვლას. ოზარდ, იმიტომ რომ ახალ სკოლაში როგორი განრიგი აქვს არ ვიციო. და მაშინ ირინამ ამაზე უთხრა, რომ მაშინ მოდი 6 საათისთვის დამირეკე, მაგრამ დამირეკე იმ დროს, როცა მამა, ლუკას მამა და თავად ლუკა იქნება თქვენს გვერდით, რომ კითხოთ მას რომელი დრო აწყობს. და დედამ დამირეკა, რომ არა 6 საათზე, არამედ 8 საათზე და მითხრა, რომ აბა იქნებ სხვა დროები, მითხრა, რომ მე ახლა სუპერმარკეტში ვარ სალაროსთან და დრო არა, ანუ ფაქტურად ირინას რო ეთქვა სხვა დროები, ის ისე ვითხოვდა, რომ არ იცის რა განრიგი აქვს თავისშვილს. და თავს არიდებდა მას გაგრძელებული ხო ან დაწყებული ხო პროცესი. C'était des personnes à un certain âge. Le père avait plus de 60 ans et la mère vers la soixantaine, 58, 57 ans. Oui. და ამავე დროს ესენი საკმაოდ ხანში შესული ხალხი იყვნენ. მამა იყო 60 წლის და დედა ალბათ 58-59 ასეთი. Oui, il est très intéressant pourquoi la mère ne pouvait pas avoir d'enfant plus tôt. Quelle était la place dans le désir d'enfant? Quel était le statut du désir d'enfant chez sa mère?
et après cet enfant réel vienne, en fin du compte, son enfant. Parce que adopter, ça veut dire de ne pas pouvoir accoucher, peut-être pour des raisons physiologiques ou psychiques. Et peut-être elle était plus libre et plus maternelle et plus chaleureux avec une enfant adoptive qu'avec un enfant qu'elle a accouché elle-même. C'est-à-dire Oui. qu'elle a fait quelques délits, quelques transgressions avec cet accouchement. Peut-être elle n'avait pas accès à l'accouchement. Il y a beaucoup de mères qui... Et cet enfant, justement, n'a pas été pris dans le fantasme. Et l'autre, la première, oui, elle était soignée par la mère et investie par ses fantasmes et par ses désirs, alors que l'autre, qui était la sienne au sens biologique, n'a pas trouvé aucune place dans ce fantasme. Tout à fait. Mais comment on peut poser des questions de ce type vu qu'elle dit non, c'est un secret. Et en plus, je me suis posé la question, Giga, quelles étaient des relations entre elle et sa mère et son père? Parce qu'il avait un blocage d'avoir un enfant. Vu qu'ils étaient à un certain âge, presque 60 ans, combien d'années ils attendaient pour adopter un enfant et pour avoir après, de façon naturelle, Constantin. Peut-être cette tombée enceinte a provoqué, on peut supposer, une angoisse énorme chez sa mère. Oui, oui. Sidération ou ce réel qui apparaît comme ça qu'elle n'attendait pas et qui était au niveau de l'imaginaire tout le temps. L'enfant adoptif, aussi c'est dans le roman familial, c'est ça, c'est un enfant de l'autre. Tout à fait. Et en plus, pour l'enfant adopté, à quel âge c'était l'enfant? Elle a adopté un bébé ou une fille de 5 ans, 4 ans? Je vais traduire. ანუ მე ჩემი კითხვა იყო რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქალთან ბავშვის ყოლის სურვილი რა სტატუსი ჰქონდა ამას, იმიტომ რომ შესაძლოა ფიზიოლოგიური ისევე როგორც ფსიქიკური მიზეზების გამო მას არ ყავდა შვილი, არ შეეძლო ყოლოდა შვილი და ამიტომ აყვანილ ბავშვთან ის უფრო უკეთესად წევდა დედობას ვიდრე ბავშვთან რომელიც თავად შვა, იმიტომ რომ ამ ბავშვის შობით წააწყდა დაარღვია თითქოს რაღაც დაარღვია აკრძალვა ფუნდამენტური რომლის გამოც მანამდეც არ ყავდა შვილი და რომ მე ვფიქრობ რომ შეიძლებოდა ამ ბავშვის ჩასახვა დედისთვის ყოფილიყო თავზარდამცემი იმდენად რამდენადაც ის აქამდე ამის უფლებას ვერ აძლევდა თავს მაშინ როდესაც აყვანილი ბავშვი სხვისი ბავშვი მას შეეძლო მიეღო სხვისი ბავშვი მაგრამ არ გაეჩი ვერ აჩენდა თავისას და როცა დადგა ბიოლოგიურად ეს მომენტი შესაძლოა მთლიანად ჩამოანგრია დედა გარკვეული თვალსაზრისით და ირინა ამბობს რომ საინტერესოა მართლაც ამდენი ხანი როცა ელოდა შვილს მე აყავს შვილი და რა ასაკშია იყვნა ესეც საინტერესოა და ბევრი რამ მაგრამ არაფრის კითხვის შესაძლებლობა აქ აღარ იყო იმიტომ რომ თავიდანვე დაისვა საიდუმლო რომელსაც არ უნდა ყოფილიყო გაცხადებული. Et en plus, le père, il est fonctionnaire du ministère des Affaires intérieures, qui est un peu la loi, les policiers, la loi. Et quelle loi? Quelle loi? Dans cette famille, il n'y a pas de loi. Au nom du père, la CANIA ne fonctionne pas. Et il me semble, vu qu'elle n'est pas dérangée, qu'il fait la pollution nocturne à côté d'elle. Il a quelque chose de très incestueux. Très, très incestueux, oui. Il y a le manque, l'absence des limites presque délirante. L'absence des limites. Tout à fait. Je ne m'étonne pas si elle rentre dans la salle de bain quand son fils prend son douche pour qu'elle lave bien son dos. ანუ აგრეთვე აქ საინტერესოა რომ მამა მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროში როგორც მაღალჩინოსანი და ესე იგი მამა წარმოადგენს კანონს მაგრამ ამავე დროს ამ სახლში არავით არის კანონი ამ სიტყვის ლაკანიანური გაგებით ესე იგი მამის კანონი და მამის ფუნქციას არ დაიკვირვება და ეს იქიდანაც ჩანს რომ
მოზარდს აქვს პოლუციები, ღამის ეაკულაციები, მოზარდს, რომელსაც დედის გვერდზე ძინავს და დედა თავად აღნიშნავს ამას, რაც ძალიან ინცესტუალურია, ძალიან ფსიქოტურია და მე დავუმატე რომ ეს მიუთითებს იმაზე, რომ ოჯახში არავითარი ლიმიტები, არავითარი საზღვრები არ ფუნქციონირებს. Je vais demander à au public, peut-être ils ont des questions. ხომ არ გაქვთ კითხვები? მეგობრებო, კოლეგებო. მე მაქვს ერთი კითხვა თუ შეიძლება. პირველ რიგში დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო. Merci beaucoup Irina, c'était très intéressant votre cas. და იცით რა მაინტერესებს, აი ესეთ შემთხვევაში, როდესაც ეს ოჯახური ტყუილი, საიდუმლო ინახება და ვთქვათ დედა წინააღმდეგია რომ გაამჟღავნოს, ხო? რა ანალიტიკური პერსპექტივა შეიძლება რომ განვიხილოთ? Oui, elle a une question. Dans ce cas-là, quand il y a le secret dans la famille et quand la famille et surtout la mère est résistante et ne veut pas enlever cette voile, quelle perspective analytique on peut envisager? Est-ce qu'il s'est envisagé? Aucune. Aucune. Ouais, sûr. Moi, je pense que j'ai fait une grande erreur. La grande erreur était de ne pas inviter les parents séparément de Constantin la deuxième consultation et de dire qu'on ne peut pas travailler comme ça, que mon travail se base sur des règles, première, deuxième, troisième, et que s'ils sont d'accord, on accepte les règles, ou soit ils cherchent quelqu'un d'autre. Et accepter des règles, ça veut dire accepter... Des règles de dire des mots sur les origines de ces enfants. Parce que de toute façon, ils vont poser... C'est le mensonge. C'est pas seulement le mensonge, c'est le mensonge au niveau de fratrie. La fratrie n'est pas possible parce que fratrilinaire, c'est-à-dire Mais au niveau tout anthropologique. À fait. Absolument. Et en plus, vu comment la mère, sa fille a sa chambre, son fils est dans le lit parental. Et c'est pour ça il avait un cas, il y a 3-4 ans, une sœur a tué sa grande sœur. Dans les médias, il avait un cas. Une sœur, une dame, une fille psychotique a tué sa sœur. Oui, ანუ დიდი შეცდომა ელენეს კითხვაზე პასუხი არის, რომ არავითარი ანალიტიკური პერსპექტივა არ არსებობს აქ და ირინამ შესაძლოა მე დიდი შეცდომა დაუშვი, რომ მეორე სეანსზე ისინი ერთად კი არა, ცალ-ცალკე არ დავიბარე, ჯერ დედა და მერე მამა და ორივეს არ უთხარი, რომ თუ კი ანალიტიკურ წესებს არ მიიღებდნენ, ვერ გაგრძელდებოდა სეანსი და მაინც დავიწყე ბავშვთან მუშაობა, იმიტომ რომ ამ საიდუმლოთი შეუძლებელი იყო, თუ ისინი მიიღებდნენ, რომ სიმართლეს ეტყოდნენ ბავშვებს, ასეთ შემთხვევაში ცხადია პერსპექტივა არის ანალიტიკური და თავისთავად ის რომ ამ გოგონას ცალკე ძინავს, ცალკე აქვს თავის ცხოვრება, მაშინ როდესაც ეს ბავშვი არის ეს 13 წლის ბიჭი, უკვე დიდი ბიჭი დედის ლოგინში ეს შეუძლებელს ხდიდა მუშაობას და იმაზე რა თქვა დიდმა უფროსმა და პატარა მოკლაო თუ ხო ესეთი შემთხვევა იყო რომ ამ ოჯახში არა ოღონდ სხვა შემთხვევა იყო რომ ერთმა და მოკლა მეორე ხო და ნუ განიხილავს როგორც ვთქვათ რაღაც შესაძლო პერსპექტივას რაც მანამდეც თქვა მგონი oui, c'est au niveau de filiation. Il y a pas l'inscription dans la filiation généalogique. Ces enfants sont désabonnés au niveau du symbolique. Oui, c'est pour ça la question de l'aîné est très, très importante et c'est pas mal parfois de refuser aux familles et aux parents
de dire, écoutez, ce que vous voulez, déjà, qu'est-ce que vous voulez? Pourquoi je n'ai pas posé la question, mais qu'est-ce que vous voulez? Qu'est-ce que vous attendez de notre travail? Et c'est là, la mère, peut-être, elle aurait pu dire, ah, mais je préfère que vous faites des tests, du coloriage, etc. Je ne sais pas, maintenant, j'imagine. Mais c'est dès le début, il fallait dire ça, que continuer Et- comme ça, on ne travaille pas comme ça. Oui, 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 oui. ანუ ესე იგი აგრეთვე საინტერესო თუ მაინც როცა მოყავს მშობელს ასეთ შემთხვევაში თავისი მოზარდი რასელიან ისინი ჩვენგან ხო ანალიტიკურ მუშაობას სიმართლის გაგებას ბავშვის უკეთ ხტომას თუ უბრალოდ ტესტების ჩატარებას და რაღაც პროცედურებს c'est ça souvent quand les parents quand c'est le cas comme ça quand on vient chez des psychologues qui travaillent avec des tests, avec des méthodes psychométriques, etc., ça marche parfaitement parce que justement, ils ne touchent pas au cœur de la vérité du sujet. Et si on passe à côté, tout va bien, ces mères sont contents. Souvent, ils disent, vous savez, avant, il était chez un psychologue comportementaliste, ça marchait très bien, mais avec vous, bon, il y a le vertige, vomissement, etc. Il ne sent pas très bien, etc. J'avais plusieurs cas, ça m'a évoqué beaucoup de cas, quand je me suis heurté à cet obstacle, souvent insurmontable. Et il y a une semaine que j'ai reçu la mère et la mère et son fils de 19 ans, qui, bon, c'est le cas déjà très particulier. Ça a duré 40 minutes, c'était fini. Après, il ne revient pas. Il m'a écrit deux fois, il m'a dit, il était malade, puis il avait un examen et c'est tout. Je sais qu'il ne reviendra pas. Je sais. Ah, mais oui. Elle a envoyé un texto, un SMS? Un texto, oui. Voilà, et ça s'arrête toujours par un SMS, un texto. Pas un SMS, oui. ანუ მეც კონდა ზუსტად ეს შემთხვევა. ძალიან საინტერესო იყო მე შეგვიძლია განვიხილოთ ერთი შეხვედრით დასრულდა ყველაფერი. Oui, oui, quand la mère était tellement envahissante quand je l'ai reçue. Quand je lui ai demandé de laisser parler son fils, elle a pris son sac, la mère, comme ça, elle était assise comme ça, et quand son fils lâchait un mot, elle jetait le regard absolument paralysant, qui m'a paralysé aussi. C'est le regard de la mère. Oui. Avant de venir, elle m'a appelé, elle m'a dit qu'aujourd'hui, nous avons un rendez-vous avec vous à 15h. Est-ce que et après le soir, il a un examen, il fait le médecin, un examen à l'université, il fait en première année de son étude. Est-ce que vous pouvez un peu encourager mon fils, un peu lui donner un peu plus de confiance? C'était déjà la mère qui vous fait le programme. Qu'est-ce qu'il faut faire? Et si vous ne le suivez pas, c'est un texto. C'est un texto. ანუ დედამ მითხრა რომ უნდა მოვიყვანო ბავშვი ძალიან დიდი სამბით დანიშნეს სეანსი და შემდეგ და სანამ მოვიდოდნენ დილით დამირეკა და მითხრა რომ დღეს ჩვენ გვაქვს დანიშნული სეანსი 15-ზე 3 საათზეო და ჩემ შვილს გამოცდა მედიცინაში პირველ კურსიაო და როცა მოვა მინდა რომ ცოტა გაამხნევოთ და ცოტა მეტი რწმენა შეძინოთ და ასე შემდეგ რომ მოვიდა ცხადია იქ იყო ძალიან ბევრი რამე რასაც შეუძლებელი იყო რომ შევხებოდით და მოკლედ ამით დასრულდა ჩვენი შეხვედრა აღარ დაბრუნებულა ეს ბიჭი. Oui, mais c'était un cas de la névrose obsessionnelle grave que je pensais même que ça pouvait être justement le début de la psychose parce que c'était tellement grave et tellement massive des rites et de tout ça que... C'est possible, oui. C'est possible. Parfois, derrière les symptômes névrotiques obsessionnels se cache une psychose. Mais c'est bien, il ne faut pas les toucher, les symptômes névrotiques obsessionnels quand il s'agit d'une psychose. Tout à fait. Ça les retient. Tout à fait. ამიტომ მე ამ ბიჭის შემთხვევაში ის იყო რომ მას ჰქონდა ძალიან ძიმე ობსესიური ნევროზის სურათი, მაგრამ
ის კი არა მე ვიფიქრე რომ შეიძლება ფსიქოზის დასაწყისი და ირინაც მეთანხმება რომ ძალიან ხშირად ფსიქოზის დასაწყისი გავს მძიმე ობსესიურ ნევროზს და ამიტომ სიმპტომები არ უნდა ჩავაქროთ და არ უნდა შეუტიოთ ეს იჭერს სუბიექტს მაინც რომ არ ჩავარდეს ფსიქოზში. C'était très intéressant. Comme ça, cet échange clinique et théorique en même temps. Et Maud Manoni, on a traduit d'ailleurs le préface du livre. C'est très bien. Et aussi Françoise de... On a traduit combien 11 auteurs françaises dans la psychanalyse d'enfants, y compris nos amis, hein, Catherine Saladin, Patrick Landman, les autres. Non, mais c'est bien. Être publié cette mois, en mois de mai. Oh, la traduction est importante, mais ça prend énormément du temps. Ah non, mais ça prend vraiment très de temps. En plus, quand on imagine combien il faut, on est dans rien n'est pas traduit. Ouais. Mais est-ce que Freud est tout traduit en langue bulgare? En bulgare, oui. En plus, il y a de très bonnes traductions des années 70. De Freud. De Freud, 70-80. C'était certains de ces livres. Après, au début de 90. Actuellement, il y a une nouvelle vague de traductions de Freud qui sont... bien aussi, mais je préfère les anciens de début 90. Et c'était les philosophes qui traduisaient Freud. Et les... Je pense, oui. Oui. Et il y en a maintenant, il est sorti, il y a un livre de Lacan, Les Écrits. Les Écrits. Les écrits, oui, qui sont traduits, et il y avait la promotion de ce livre la semaine dernière. C'est un grand travail et ce sont des linguistes et c'est une collaboration des auteurs qui font la traduction et je vais la prendre la semaine prochaine. Ouais. Mais c'était très, très attendu et ça s'est très bien passé. La promotion du livre, il avait un grand intérêt. Elle nous a dit, elle a parlé. Freud თარგმნილია ბულგარულ ენაზე 70-იან წლებში, 80-იანებში და ეხლა ახალი ტალღარი თარგმნელების უკვე მესამე თარგმნიან 90-იანების შემდეგ. და აგრეთვე ითარგმნა ლაკანი ამბობს რომ თარგმნა რამოდენიმე ადამიანმა ერთად, მათ შორის ლინგვისტებმა და ფსიქოანალიტიკოსებმა და როგორც ვთქვათ, სარეგისტრაციო კოლეგია ყავს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენც რომ თარგმნოთ, მაგრამ არა ისე როგორც ჩვენ ვაკეთებთ ამას, როცა საქმე ხდება ფუნდამენტურ შრომის, იმიტომ Freud თარგმნის ერთი ადამიანი, ისე არა რომ არავის სხვას არაფერს არ ეკითხება, ეს კატასტროფა. Mais chez nous, ce qui est un peu difficile, c'est qu'il y a les gens qui traduisent Freud, mais jamais avec les autres, c'est-à-dire ils travaillent seuls. Ah. C'est pas possible. Ça. Oui, oui. Pas possible. Pourquoi seul comme ça? Voilà, une propre initiative? Une propre initiative, il peut être un germanophone parfaite, littéraire ou intéressé en même temps par la psychanalyse, il peut prendre une œuvre de Freud et traduire, mais ça ne marche pas du tout. C'est le travail gaspillé, parce que il y a des moments, il y a des fautes graves. Par exemple, maintenant, il s'occupe de l'interprétation de rêves et j'ai le cœur un peu comme ça qui batte avant de tomber sur quelque chose. Parce que j'ai entendu quelques phrases qui étaient déjà traduites, qui ne marchaient pas du tout, mais bon, il ne veut pas... En Bulgarie, ils n'osent pas faire des traductions aujourd'hui sans l'avis des philosophes, des psychanalystes. Oui, il y a un réseau et il y a un discours ouvert sur chaque chapitre, chaque page. Tout à fait. Quand on traduit des choses si fondamentales, si basiques, ანუ მაგალითად ჩვენთან როცა თარგმნიან ფროიდს, არავინ არავის არაფერს არ ეკითხება, არავითარი გუნდი არ მუშაობს, ერთი ადამიანი ზის და მიიჩნევს რომ მას აქვს უფლება
თარგმნოს ესეთი მნიშვნელობის ავტორი მარტო, ისე რომ არ არის არც ფსიქოანალიტიკოსი და არც მიახლოებით რაიმე ამ საკითხში ჩახედული და ბულგარეთში ამბობს ირინა, როდესაც თარგმნიან, თარგმნის მთელი გუნდი, მიდის მსჯელობა, მიდის გაცვლა, ეს არის ქსელი მთარგმნელების, რომლებიც ერთი და იგივე ტექსტზე ერთდროულად მუშაობენ, ამიტომ მარტო არავინ არ გაბედავდა ფროიდი ეთარგმნა. Oui. Bon, on va essayer après de reprendre ce travail de traduction et la nouvelle génération va comprendre qu'il faut travailler toujours ensemble, avoir échange. Oui. Et la structure de la langue allemande et celle géorgienne est complètement, c'est vraiment des structures différentes, complètement. Oui. La grammaire, l'expression, tout ça, les tournures de phrases. Mais je pense que la traduction française est mieux que la traduction anglaise. En anglais, c'est des collègues, moi je ne travaille pas avec la langue anglaise, mais des collègues disent qu'en langue anglaise, il y a beaucoup de choses qui se perdent. Oui, alors que le français peut attraper les Le mots. français, il permet un jeu avec les mots, plusieurs significations, donc c'est mieux. ანუ ამბობენ რომ ინგლისურ თარგმანს ფრანგული თარგმანი ჯობია ფროიდისო, იმიტომ რომ ფრანგული ენა უფრო მეტ შესაძლებლობას იძლევა სიტყვებით თამაშის და ასე შემდეგ და უფრო ზუსტად გადმოსცემს აზრს ფროიდის. Et d'ailleurs, c'est Jung qui disait que la langue de la psychanalyse, c'est le français. C'est une expression de Jung. Au moins, Jung a dit quelque chose de bien. Oui, enfin. Jungis gamonatkomia, რომ ფსიქოანალიზის ენა არის ფრანგული ენა. და ირინა ამბობს, როგორც იქნა იუნგმაც თქვა რაღაცა კარგი. Bon, merci Irina. Est-ce que vous voulez nous dire encore quelque chose ou Mais moi, j'aimerais bien vous dire que j'ai envie de vous voir, de revenir à Tbilissi. C'était magnifique. Je pense souvent à ce séjour l'année dernière. Oui. Et j'espère que vous serez en bonne santé parce qu'on a choisi le chemin qui est très, très difficile. Tout à fait. Mais ça porte des fruits. Tout à fait. ანუ მე მადლობას გიხდითო და დიდი სურვილი მაქვს რომ კიდევ დავბრუნდე თბილისშიო და მოგონებები თბილი მისი აქ ყოფნის და ამავე დროს გისურვებ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ სამუშაო რომელსაც ჩვენ ვეწევით არის ძალიან მძიმე და მოითხოვს ჯანმრთელობას და მაშინ ნამდვილად ვეთანხმები. Oui, Irina, vous pouvez venir en été seul ou en automne la fin d'octobre comme la dernière fois avec vos collègues Patrick Landman et Dominique Landman et Catherine Saladin. Catherine Saladin et Olivier Douville seront avec nous. Et on va cette année, c'est ça, oui, cette année? Cette année. Mais vous pouvez venir en été aussi. On peut faire quelque chose d'été. Merci. Juin, juillet ou septembre. Ça dépend. Merci beaucoup. J'espère bien de vous voir. Giga, tu sais que l'année prochaine, il y aura le grand congrès ah oui. à Paris et nous, avec l'équipe ici et l'espace, on est vraiment très concentrés sur la préparation, les traductions des textes, etc. Oui. Donc, on a beaucoup de travail. Organiser la table ronde sur la propagande. L'espace géorgien organise la table ronde sur la propagande. Et j'ai invité quelqu'un de la Russie qui était une élève de Jacques-Alain Miller qui a écrit beaucoup sur la propagande russe. Moi aussi, je vais intervenir. Peut-être quelqu'un de Sofia aussi, parce que Mimosa, elle m'a dit qu'il y a des gens qui travaillent sur cette question de propagande, de la langue. Dessy, elle m'a écrit aussi. Oui. Ça sera en été, c'est ça? Oui. Non. Et est-ce qu'il y aura en automne, au congrès. En automne. Au congrès de
Et par Zoom, c'est possible ou par l'Internet? Intervenir dans cette table ronde par Zoom, c'est possible aussi. Mais moi, je Oui. serai à Paris. Oui, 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 oui. ანუ 2024-ში Espace Analytics პარიზში აქვს დიდი კონგრესი, რომელიც აერთიანებს ყველა ასოციაციას, რეგიონალურ ასოციაციებს და თითოეული ასოციაცია ახდენს საკუთარ თემას, ან ანვითარებს და საკუთარ სტუმრებს პატიჟებს და იქნება საერთაშორისო კონგრესი. მაგრამ quand il est le rendez-vous de la prochain rendez-vous pour organisation de ce congrès? Alain Vanier, il nous envoie souvent. C'est 2 juin ou... Le grand congrès international? Non. La réunion d'organisation. La réunion pour les adolescents avec Didier Ouru? Non, pour le congrès de 24. Je sais que la semaine prochaine, c'est la réunion à 10h le soir par rapport à l'organisation du congrès à Paris, mais la table ronde autour de l'adolescence. Mais le reste, je ne sais pas. Oui, j'ai oublié parce que j'ai eu un message. Nous, on s'est partagé ici dans l'espace bulgare parce que physiquement, ce n'est pas possible de tout suivre avec tous les séminaires, tous les tables rondes, plus les séminaires ici qui sont... Aujourd'hui, il y a le séminaire de Quote Noël Pickman. Oui. Et physiquement, Giga, moi, personnellement, je ne peux pas suivre tout. Je suis écartelé, c'est vraiment... surtout travailler après le travail. Quand vous avez fini votre travail, vous allez travailler encore. Oui, mais parfois, il faut se reposer. Oui, c'est vrai. Bon, merci Irina, et à bientôt en Géorgie ou à Sofia et par le Zoom, bien sûr. Je vous remercie. Merci Giga, merci à toutes et à tous. À bientôt. J'espère vous voir bientôt. Bien sûr. Merci beaucoup. Merci beaucoup. Au revoir. Au revoir. Merci beaucoup, Irina. Au Au revoir. revoir. À bientôt. À bientôt.